დიახ. ეგ მოგახსენებთ ყველაფერს. მოგესალმებით კოლეგებო, გთხოვთ კენჭი უყაროთ წარმოდგენილ დღეს წესრიგს. მე ბატონ გიორგის ვთხოვ, რომ დღევანდელი ცნობა წაიყვანოს და მოგესალმებით კოლეგებო. საქართველოს პარლამენტის წევრების მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილია საქართველოს კანონების პროექტი შრომითი მიგრაციის შესახებ. საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. და უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ. საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. მომხსენებელი საქართველოს პარლამენტის წევრი შოთა პერიკაშვილი. მოგესალმებით. მესამე მოსვენებით დაჩქარებული წესით წარმოგიდგენთ კანონპროექტს შრომითი მიგრაციის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და ასევე უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მინდა მოგახსენოთ, რომ მესამე მოსმენით შრომითი მიგრაციის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე კანონპროექტში გახორციელდა რედაქციული ხასიათის ცვლილება, ამასთანავე გათვალისწინებული იქნა პლენარულ სხდომაზე გამოთქმული შენიშვნა. ხოლო უცხოელთა და მოქალაქეების არ მქონე პირთა სამართლებრივ მდგომარეობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე კანონპროექტში გათვალისწინებული იქნა ასევე პლენარულ სხდომაზე გამოთქმული შენიშვნა. თუ რამე კითხვები გაქვთ, რად ვარ გიპასუხოთ? შენ კენჭი უყაროთ, ბატონ გიორგი, არის მომხმარ. მადლობა და სასესიო დარბაზში გელოდებით.